მაგრაში 27 გრადუსამდე დაცვება და არის მზიანი ამინდი. სოხუმში 26 გრადუსი და ასევე მზიანი ამინდია მოსაოდნელი. ზუგდიდში 27 გრადუსი და მზიანი უმეტესად ღრუბლიანი. მესტიაში 20 გრადუსია მოსაოდნელი. ფოთში 26 და აქაც უმეტესად ღრუბლიანი, მაგრამ კარგი ამინდებია. ბათუმში 26 და ასევე უმეტესად ღრუბლიანი. ოზურგეთში 27 გრადუსია. ქუთაისში 28 გრადუსია მოსაოდნელი. ამბროლაუში 26 გრადუსია მოსაოდნელი. ასევე უმეტესად მზიანი. ახალციხეში 25 გრადუსი. ბორჯომში 21 გრადუსამდე დაცვება. ბაკურიაში 19 გრადუსია და წვიმს. გორშიც ასევე წვიმს და 24 გრადუსია მოსაოდნელი. ცხინვალში 23 გრადუსი და უმეტესად ღრუბლიანი. სტეფანწმინდაში 17 გრადუსი და წვიმა. გუდაურში 12 გრადუსი და უმეტესად ღრუბლიანი. თელავში 23 გრადუსი და ასევე წვიმა. რუსთავში 25 გრადუსია მოსაოდნელი და დათვება და აქაც მზიანი ამინდია. თბილისში წვიმს. რატო გამიწვია? ჩვენ ზედაქალაქში რატო? სამწუხაროდ. ნახე ამ ეტაპის კი ამ ეტაპის კარგი ამინდია.